Twitterit gaziarebuli ახალი ამბავი საქართველოსა და მოლდოვასათვის ჯოზე მანუელ ბაროზოსგან, რომელიც ევროკომისიამ უკრაინასთან გაფორმებულ ხელშეკრულებაში მეათე პუნქტად ჩაწერა. Ორი დღის წინ ბრიუსელში მიღებული გადაწყვეტილების თანახმად საქართველოსა და მოლდოვას რესპუბლიკისათვის ასოცირების ხელშეკრულების თარიღმა ორი თვით გადმოიწია. Საქართველოს ხელისუფლებამ ზადარის ხელშეკრულებას ხელი რაც შეიძლება მალე მოაწეროს. Მთავრობის პოზიციაზე და ქვეყნის დასავლურ პერსპექტივებზე ახალი ამბების კითხვებს საქართველოს საგარეო საქმეთა მინისტრი მაია ფანჯიკიძე უპასუხებს. Მოგესალმებით ქალბატონო მაია და მასწავლებელი სტუმარი. ქალბატონო მაია, მას შემდეგ რაც ეს ახალი ამბავი გახდა ცნობილი, ორი თვით თარიღის გადმოწევასთან დაკავშირებით ძალიან ბევრი კომენტარი გაკეთდა, თუმცა დღევანდელი სიახლეებიდან გამომდინარე პირდაპირ კითხავთ, როგორ ფიქრობთ მიხეილ სააკაშვილის დაკითხვაზე დაბარება რაიმე სახით ამ ხელმოწერას ხელსხომ არ შეუშლის? Mă ახლავსმენდი თქვენს ეთერში კომენტარს, და არ ვიცი ვისი იყო ეს კომენტარი, რომელიც ამბობდა, რომ უნდა გამოიძიონ ეს საქმე, ერთხელ და სამუდამოდ უნდა დამთავრდეს ამ თემით სპეკულირება და საზოგადოებამ უნდა გაიგოს სიმართლე. Მე ვფიქრობ, ეს სწორია, საზოგადოებამ უნდა გაიგოს სიმართლე. Ჩამოთვლილი იყო რამდენიმე საქმე, რომელზედაც სასურველია, რომ ვიცოდეთ საქართველოს ყოფილი პრეზიდენტის ინფორმაცია. Ეს არის საქმეები, რომელმაც მრავალი წლის განმავლობაში ააღელვა ქართული საზოგადოება, გამოიწვია დიდი მითქმა-მოთქმა და სპეკულაციები. Და თუ კი საქართველოს ყოფილ პრეზიდენტს აქვს იმაზე მეტი ინფორმაცია, ვიდრე აქვს ხვებს და იგი ამ ინფორმაციის მიწოდებით ხელშეუწყობს გამოძიებას, ალბათ ეს დააჩქარებს სწორედ იმ სიმართლის გარკვევას, რომელზედაც ახლა თქვენი რესპონდენტი საუბრობდა და რომელზედაც ლაპარაკობს მთელი ქართული საზოგადოება. Akedan gamomdinare. Akedan gamomdinare. Dasavetis mkhridan iqo kholme kitkhvebi sordam gamozibebtan dakavshirebit. Mikhvedaot imisa rom Irakli Gharibashvili bolos Amerikis Shertebuli Shtatebishi viziti shemdeg ambobda rom isi misamartit mskavsi kitkhva agar gashcheniet. Shesadzlua tu ara is gaxdes kidev ertkhel sordam kitkhvebis gachenis mizezi politikur motivebtan dakavshirebit. Saobrobdet an tu gavixsenebt Ukrainashi bolodros ganvitarebul moulnebs uakhles istorias Yulia Timoshenkos magalits. Mikhail Saakashvili shesadzlua tu ara gaxdes მსგავსი ფიგურა საქართველოსთვის. Მაგალითი ამ შემთხვევაში არ გამოგვადგება, რადგანაც უკრაინის კრიზისი კიდევ სხვა რაღაცებმაც გამოიწვია და ეს არის უფრო კომპლექსური თემა, რომელსაც ახლა ერთ და ორ წუთში ვერ ამოვწურავთ. Რა შეეხება დასავლეთის რეაქციას ამაზე, დასავლეთისათვის არის მთავარი, რომ ჩვენი სასამართლო იყოს დამოუკიდებელი, გამოძიება იყოს მიუკერძოებელი და პროცესი იყოს გამჭვირვალე. Ჩვენ სწორედ ეს უნდა ავუხსნათ ჩვენს დასავლეთ კოლეგებს განსაკუთრებით კაფიოთ, რომ ეს ემსახურება მხოლოდ სიმართლის დადგენას და თუ კი სიმართლის დადგენაში ვინმე შეუძლია წვლილის შეტანა, ამ შემთხვევაში საქართველოს ყოფილ პრეზიდენტს, რასაკვირველია, იგი ვალდებულია, რომ ის ინფორმაცია, რომელიც მას გააჩნია, გამოძიებას მიაწოდოს. Არ ამგონია დასავლეთისათვის მისაღები იყოს ის, რომ ამდენი ხნის განმავლობაში არის სიბნელით მოცული, თუ რა ვითარებაში გარდაიცვალა ბატონი ზურაბჟვანია, საქართველოს პრემიერ-მინისტრი. იგი არ იყო რიგითი მოქალაქე, მაგრამ რიგითი მოქალაქეც რომ ყოფილიყო, სიმართლის დადგენა განსაკუთრებით მძიმე დანაშაულის დროს, თუ კი იგი არსებობს, არის რასაკვირველია აუცილებელი, არის საზოგადოებაში ეს ეჭვები და როგორც ჩანს, ეხლა გამოძიება ადგას რაღაც გზას, რომელმაც შეიძლება სხვა შედეგამდე მიგვიყვანოს. ქალბატონო მაია, იყო თუ არა გუნდში განხილვის საგანი მიხეილ სააკაშვილის დაკითხვაზე დაბარება გულისხმობ მთავრობის წევრებს, არა მხოლოდ თქვენ პროკურატურის გადაწყვეტილება იყო ეს, არამედ იყო თუ არა ინფორმირებული საქართველოს პრემიერი, მაგალითად თქვენ და ასევე თუნდაც ალექს პეტრიაშვილი, რომელიც ხშირად იღებს მონაწილეობას საერთაშორისო ვიზიტებში. Მე ამის შესახებ ინფორმაცია არ მქონია და არც უნდა მქონოდა. Ეს არის გამოძიება, რომელიც მიმდინარეობს. პრემიერმა მთავრობის ხდომაზე თქვა, რომ გამოძიებას პროკურატურას აქვს გეგმა, რომლის მიხედვითაც იგი მოქმედებს და შესაბამისად ეს არის ალბათ ამ გეგმის ნაწილი. Მე არანაირი შეხება პროკურატურასთან არ მაქვს და შესაბამისად ეს ინფორმაცია. Ანუ კითხვა თავიდანვე არ გაჩენილა, რომ შესაძლოა ამ ფაქტმა გავლენა მოახდინოს რაიმე სახით დასავლეთთან ურთიერთობაზე? Კიდევ ერთხელ ვამბობ, დასავლეთისათვის მთავარია, რომ საქართველოში იყოს სამართლიანი სასამართლო, იყოს თავისუფალი სასამართლო, გამოძიება იყოს მიუკერძოებელი და ეს პროცესი მიმდინარეობდეს გამჭვირვალედ. Ჩვენ ეს უნდა უზრუნველყოთ. Არა აქვს მნიშვნელობა, რომელ საქმეზეა ლაპარაკი და არა აქვს მნიშვნელობა, ვინ არის გამოძახებული მოწმე. Კარგით, მიხეილ სააკაშვილის დაკითხვის დეტალები ალბათ ჯერჯერობით ნაადრევია, რომ განვიხილოთ და ასევე კითხავთ ასოცირებასთან დაკავშირებით. საუბარი არის ძალიან ბევრ ფაქტორზე, მათ შორის იმაზეც და დასავლეთიც არ მალავს, რომ საქართველოსთან ამ ხელმოწერის დაჩქარება განაპირობებს
პირობას სწორედ უკრაინის მოვლენებმა. ისინი განიხილავენ რუსეთს საფრთხეს. საქართველოს აღიარებს, რომ რუსეთი წარმოადგენს რეალურ საფრთხეს. Როგორი არის ხელისუფლების პოზიცია და რას ველოდებით ჩვენ მეზობელი სახელმწიფოსგან? Ჩვენ მეერთხელ უკვე აღნიშნე, რომ დაახლოებით ვიცით რა სახის საფრთხეები შეიძლება ელოდეს საქართველოს და მიმდინარეობს ამ საფრთხეების პრევენცია. Ეს არ დაწყებულა დღეს, ეს დაიწყო ძალიან დიდი ხნის წინ და ამ თემაზე მუშაობენ შესაბამისი ორგანოები. Საგარეო საქმეთა სამინისტრო თავად ამ საფრთხეების ამოცნობაში გარკვეულწილად, რა თქმა უნდა, არის ჩართული, მაგრამ წამყვანი არიან აქ სხვა უცხოები. გასაგები, რომ დეტალებს ვერ ვაზუსტებთ, მაგრამ სეპარატიზმის საფრთხეები თუ იქნება ასოცირების ხელშეკრულების თარიღის მოახლოებასთან დაკავშირებით, სწორედ ამაზე კეთდებოდა ხოლმე ძალიან ხშირად აქცენტი. ყველანაირი საფრთხე არის მოსალოდნელი. Ჩვენ ამ საფრთხეებზე ლაპარაკი ჯერ კიდევ სოჭის ოლიმპიადის კონტექსტში დავიწყეთ, ასე რომ ამაზე მიმდინარეობს მუშაობა და შესაბამისად ყველაფერი კეთდება იმისათვის, რომ რაც არის ჩვენს ძალაში, ის გავაკეთოთ, რომ საფრთხეები იქნას თავიდან აცილებული. Და კითხავთ აქვე ჩვენ ასევე, ივნისის ბოლომდე ხელი უნდა მოვაწეროთ ღრმა და ყოვლისმომცველ ხელშეკრულებას ვაჭრობის კუთხით. Რა იქნება ეს ხელშეკრულება საქართველოსათვის, რას მოგცემს და რა ვალდებულებები უნდა შეასრულოს საქართველომ? Ვარ თუ არა დღეს მზად სრულად იმისათვის, რომ ამ ხელშეკრულებას ხელი მოვაწეროთ? Ჩვენ ჩვენი მხრიდან მზადა ვართ ამ ხელშეკრულების ხელმოწერისთვის. Ჩვენ გაკეთებული გვაქვს ყველაფერი, რაც ამისათვის საჭირო იყო. ევროკავშირმა ძალიან დააჩქარა ის პროცედურები, რომელიც ევროკავშირს უნდა გაევლო. Ეს არის მაგალითად ამ ხელშეკრულების 24 ენაზე თარგმნა. Ეს არის კიდევ სხვა სახის იურიდიული და ენობრივი გასწორება ამ ტექსტისა. Ჩვენ ჩვენი მხრიდან ქართული ტექსტი უკვე წარდგენილი გვაქვს და ყველა სხვა ღონისძიებაც არის გატარებული საქართველოს მთავრობის მიერ. Ეს ხელშეკრულება გულისხმობს საქართველოს პოლიტიკურ ასოცირებას ევროკავშირთან და ეკონომიკურ ინტეგრაციას. ეკონომიკური ინტეგრაცია არის განსაკუთრებით მნიშვნელოვანი, რადგანაც იგი არის პრაქტიკული ნაწილი ამ ხელშეკრულებისა. იგი განხორციელდება ეტაპობრივად. ხელშეკრულება, რომელსაც ხელი მოეწერება, მოიცავს ღრმა და ყოვლისმომცველ თავისუფალ სავაჭრო ზონას. მისი დაახლოებით 70% განსაკუთრებით სექტორული ნაწილი ამოქმედდება მაშინვე, როგორც კი ხელშეკრულებას ხელი მოეწერება. ამას ჰქვია დროებითი გამოყენება და შესაბამისად მისი მიზანი არის ის, რომ საქართველოს ეკონომიკა ჰარმონიაში მოვიდეს ევროპულ ეკონომიკასთან. Და ქაბატონო, მაია, ბოლო კითხვას დაგისვამთ უკვე პრემიერის უახლოეს ვიზიტთან დაკავშირებით. ორშაბათს იწყება ბირთვული უსაფრთხოების სამიტი. მოწვევა ტრადიციულად მიიღო საქართველოს მთავრობის ხელმძღვანელმა. იგეგმება თუ არა ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტთან პრემიერ-მინისტრის შეხვედრა? Რა ინფორმაციას ფლობთ თქვენ? Ეს ვიზიტი ჩვენი მხრიდან იწყება ხვალთ, ჩვენ ხვალმივე მგზავრებით ააგაში. ვიზიტი იწყება ნიდერლანდების პრემიერ-მინისტრთან შეხვედრით, რომელიც გამართება ხვალ 11 საათზე ნიდერლანდების დროით. ამ სამიტის განმავლობაში, რომელიც ორშაბათს და სამშაბათს ტარდება, პრემიერს ექნება ძალიან ბევრი შეხვედრა. ეს შეხვედრები ზოგი სხვადასხვა ტიპის იქნება, მათ შორის სავარაუდოდ იქნება მცირე შეხვედრა ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტთანაც. გადასტურებულია უკვე ეს ინფორმაცია? Ეს ყველაფერი ხდება თავად სამიტის ფარგლებში, რომელშიც არის რამდენიმე ფორმატი სხვადასხვა სახის მთავრობის მეთაურებისათვის. დაახლოებით 50 ქვეყნის მთავრობის და სახელმწიფოს მეთაური ჩადის ჰააგაში და შესაბამისად ყველა მათგანს ექნება ერთმანეთთან გასაუბრების საშუალება. Ძალიან დიდი მადლობა შეგახსენებთ. საქართველოს საგარეო საქმეთა მინისტრი მაია ფანჯიკიძე პასუხობდა ახალი ამბების შეკითხვებს.